თავრობის გადაწყვეტილებით წელსუბსიდირების შარშანდელ ფორმას გამოიყენებენ. Სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით კი ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ არც ერთი კილოგრამი ყურძენი ჩასაბარებელი არ დარჩეს. Șașan, ce n-au gimnavdit, subsidiere bas, magram, hedab trum, ce s-a mis aut sevul bat gazda, dark skidev, ce de bat zahali seba, și s-a mis aut ce n-au dat, vezi, zveli nici nu lebi, da, tetri, uznișem tua și stori drumaris, uznat hutme tetri subsidiere ba, șavi uznișem tua și aris hutme tetri, ce s-a ce n-i mizani arceti, kilogrami, urzeni ce au barabeli ar da, ce s-a ris, ce n-i mizani rom arizararus clasă. Ce n-i rasopire trum, როგორ უნდა ვიყოთ იმ მოსახლეობას, რომელსაც დაუზიანდა ვენახები ახლა იგი შედეგად. დიახ. ვიცი რომ გავთქვენ რაღაც გარკვეული მონაცემები დაგიგული ხო? რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ წავახალისოთ მოსახლეობა, რომ დააზღვიონ მაქსიმალურად ეს არის სისტემა და თუ აქამდე ხდებოდა კომპენსაციები ეს გახდათ სწორედ იმიტომ, რომ არ არსებობდა შესაბამისი სისტემა. დღეს არსებობს სახელმწიფო დაზღვევის სისტემა, არსებობს საერთო საწინააღმდეგო სისტემა, რისკები არის მინიმუმამდე დაყვანილი და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენც ესე ვთქვათ მაქსიმალურად ანგარიში გაგვიწიონ და ამ სისტემით ისარგებლონ. ეს არის ხალხისთვის, გლეხებისთვის, ფერმერებისთვის გაკეთებული სისტემა, რაც შეეხება მათ, ვისაც არ ჰქონდა დაზღვეული, ამ შემთხვევაში ჩვენ პირველში გვინდა გადაურჩინოთ ის ვაზი, რომელიც დაზიანდა ფიზიკურად, ვინაიდან საკმაოდ მოცულობით იყო. დღეს დილიდან დაწყებულია პრაქტიკულად სიები დაზუსტდა გუშინ, დღეს დაიწყება დისტრიბუცია ამ პრეპარატების, რათა შეიწამლოს სასწრაფოდ. შემდეგი ეს გასვლა დაურიგებთ, ხო? დიახ, დღეს შე დაწყებულია ამ დილიდან უკვე დაწყებულია სამუშაოები.